Ახლა კი შავშეთის 26 ნომერში მცხოვრებლების პრობლემების შესახებ გიამბობთ. ღია საკანალიზაციო სისტემას და მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას აქ მიმდინარე მშენებლობაც ემატება, საიდანაც სამშენებლო მასალები ცვივა. ადგილობრივებს ცხოვრება შიშის და რისკის ქვეშ უწევთ. მოქალაქეების არაერთი მიმართვის მიუხედავად, მერი ამ პრობლემების სრულად აღმოფხვრა ამ დრომდე ვერ მოახერხა. Ღია საკანალიზაციო არხისუნი და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა წლებია ასეთი ვითარებაა შავშეთის ქუჩის 26 ნომერში. აქ მდგომარეობა განსაკუთრებით ზაფხულში მწვავდება ძლიერი სიცხეების გამო. ადგილობრივებს გაუსაძლისი სუნი და მწერები აწუხებთ. დიდი ხანია 6-7 მეტი უფრო წლები და ასეთ მდგომარეობაში არის ავადმყოფიც არის, ყველანაირი მდგომარეობა არის და ასე როგორ შეიძლება. Matelebia, Egenia, Hebze, Age, Gorebia, Egenia, the Bowship, and Patara Bowship, the Rogosh is Leva. Thai canalization, what is here? Most as regable infrastructure is guarded, Gilsam Torebek, so Jacks are a problem at Zuhept. Machoris, I shall shut his coach as a mim dinner and Shenebloba. Akam Torebis, Kmitum Raval Sartuliani corpuses, Shenebloba, Kamatsumi, and Amin Chimati, Ezoid Boreba. Shenobidan, Sam Shenablo, Masalis, Chamovardnis, Pactabit, Pixir Deba. Problem is Mogore. Მიზნით ბათუმის მერიას რამდენჯერმე მიმართეს, რის შემდეგაც მშენებლობის მიმდებარე დღობი შეკეთდა, რაც მათი მტკიცებით საკმარისი არ არის. Კანალიზაცია არ გაგვაჩნია, ანტისანიტარია, მერიაც პირდებოდა, რომ გავაკეთებთ, როცა გარეთ მოწესრიგდება საკანალიზაციო სისტემა, პროექტი დაწყებულია, ვატყობთ ბათუმში ყველა ქუჩა გაკეთდა, მაგრამ ჩვენთან არ მოვიდნენ. წვიმის დროს წყალი დგება, შემოდის ბარაკებში. Ager ახლა მშენებლობა დაგვემატა. Იქედანაც თავისთავად გადმოვა წყალი, როცა წვიმს. Და გაუსაძლებს მდგომარეობაში ვართ იქედან აქედან. Ager აი როშენდება პირდაპირ თავზე და წყალი ყველაფერი ჩემ თავზე იქნება კრიშაზე. Სახლი ager პირდაპირა. Მე ისწავლავ ზედამხედველობა. Კი, მე ვიდნენ შაბათკვირას იყვნენ მოსული. Და რა თქოს? Ახლა რა თქოს? Მიხედავთ ხალხი ცოდოა 6 ოჯახი ცხოვრობს ბაღნებია ახანე მე კაი მშენებლობა მანამდეც არ იყო მაგრამ კანალიზაცია რა გაკეთებული ნიუჟელი არ უნდა მოგვაქციონ ჩვენ ყურადღება რომ მანდამაინც არჩევნების დროს რომ დაჭირდება მაშინ დადია და მაშინ გვეკითხებია აგერ მშენებლობა ხო გააკეთენ აი ერთი სახლი მეორე სახლი გააკეთებ ვсё ახანე ხალხი ვეღარ ცხოვრობს ნორმალურად მოგვაქციონ რაღაცა ან გზაზე დაგვაყენო. სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები ჩვენს გადამღებ ჯგუფს ადგილზე არ დახვდა. აქ დასაქმებულებმა კი საკონტაქტო ინფორმაციის გაცემაზე უარი განაცხადეს. Ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურში მოსახლეობის პრეტენზიებს იცნობენ. უწყებაში განმარტეს, რომ უსაფრთხოების ნორმების დარღვევის გამო მათ მშენებელ კომპანიას გაფრთხილება რამდენიმე დღის წინ მისცეს. Ადგილზე გასვლით ზედამხედველობის სამსახურმა შეისწავლა საქმის ვითარება. Უსაფრთხოების წესების და ნორმების მიუთითა კონკრეტულად სამშენებლო ორგანიზაციას სამშენებლემა დღეს მდგომარეობით უკვე გამოასწორენ ღობე რაც შეეხება ხა ჯერჯერობით მშენებლობა იმ ეტაპზეა დამცავბადეებს და ფენილებს ვერ მოვთხოვთ იმიტომ რომ პირველ საწყისს არ არის ასული სამშენებლო ღობე გაკეთებულია უსაფრთხოების წესები ამ კუთხით დაცული რაც შეეხება კანალიზაციის პრობლემას ბათუმის მერიაში ამბობენ რომ დასახლებაში ცენტრალური საკანალიზაციო ქსელის სამუშაოები უკვე დასრულებულია უწყების პრესამსახურის ცნობით ქსელზე მოსახლეობის ინდივიდუალური დაერთება შემოდგომიდან დაიწყება.